ვნახოთ აბა რა სიურპრიზები მოგიმზადათ მტერმა. კარგით, ვნახოთ რა სიურპრიზები მოგიმზადათ. დაცვის გატეხვა? რა სიურპრიზები? აჰა, დაცვის გატეხვა რო აღმოჩნდეთ მაშინ რაღაცა გამოვალ მდგომარეობაში და ესეთი შთაბეჭდილება რო გქონდეთ, რომ დაცული ხართ, კარგად ხართ, ასე ხართ, ისე ხართ. რა სიურპრიზები მოგიმზადათ? მოპარვა. იპარავს ეს ყველაფერს. ოღონდ მე ეს სასაფლაოზე მუშაობს. კიდე რა მოამზადა? კიდე. აჰა, ავადმყოფურად რო განიცდიდეთ და თქვენი წმენდები და რაღაცა შედეგს რო არ იღებდეს. და პირადშიც ესე რო ვთქვათ, ავადმყოფობა. კარგით. მე არ ვიცი რა უნდა ვთქვა. თვითონ როგორ არის ამ ყველაფრის ნიადაგზე რომ იპარავს? გამოსდის ეს? თვითონ წამლებს ღებულობს, მაგრამ ისი დრო რო დახურულია. ой, მე არ იცის რომ რაღაც როგორ არის იცით? რაღაც საჩუქარია. აა ნახეთ როგორი რაღაც არის ეს ყველაფერი გააკეთა, მაგრამ მათი მისი დრო დასრულდა, ჩემო კარგებო. ეტყობა აქ თქვენ ან გაიწმინდეთ, ან იწმინდებით, ან შეიძლება კიდევ მიმართოთ პრაქტიკოს, თუ კი გაქვთ გაკეთებული და როგორი რაღაცა რა, იცი შანსი არა ამ ყველაფერს, თქვენც რომ იბრძვით, შედეგი ყოველთვის აქვს. მაინც. გიბლოკავთ ამ ყველაფერს აკეთებს, მაგრამ უკან ნახე რა უბრუნდება საჩუქრად, ჩემო კარგებო, სიკვდილი პირდაპირ ნახეთ როგორ არის გაშლართული, ხო და იყოს ასე. კი ბატონო. ამას არ ელოდება ოღონდ, იმიტომ რომ როგორ არის იცით, რაღაცეებს ესე ოცნებობს, ცოტა არ არის გამორიცხული წამალს ან დასალევს ეტანებოდეს ან რაღაცას ესეც ღებულობს მიღების ვარიანტი სითხის ალიანდი. ახლა ეს არ არის, წყალს არ ღებულობს, ცარიელ წყალს ნამდვილად, რომ ჯანმრთელად იყოს ჯანსაღი ცხოვრების იმით, ცხოვრებით არ ცხოვრობს მთლად. რაღაცას ღებულობს. მაგრამ არ ელოდება, რომ ეს ყველაფერი დასრულდა მისი დრო და რაღაც სიურპრიზად, როგორი საჩუქრის სახით, ესე რომ ვთქვათ, რა ვიცი, აქ სიკვდილი არის და ამის მერე რაღა უნდა გავაგრძელო, არა, რაღა უნდა გავაგრძელო, ეს უბრუნდება უკან, ხო? აი კარმას კი, მთლიანად იკეტება. ეს ხო ეხლა მე არ სიკვდილი, მეტი ეხლა აი სურათები ჩანს პირდაპირ. კარმას იმძიმებს და პირდაპირ იხურება მისი გზები. აქ ასრულებს ეს ადამიანი სიცოცხლეს. ძალიან მაგრად უბრუნდება უკან. ეს სიურპრიზის სახით უბრუნდება უკან, თვითონაც ეტყობა არ იჯერებს ან არ ელოდება ჩემო კარგებო. ასე რომ ვულოცავ და იყოს ასე და უბრუნდეს ყველას თავისი უკან, რატომათაც არა. კი ბატონო, მიიღოს. მიიღოს, აი მინდა ესე დავჯდე და ვუყურო. მიიღოს უკან რაც ეკუთვნის. და გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს დროებით.